მაშასერ აი წინა წვიმახსენეო და ხოლგა მოიმართეო. ესე იგი გაგრაში 15 გრადუსით დავიწყეთ, სოხუმში 16 გრადუსი არის დღეს, ზუგდიდში 20 გრადუსი და ცვალებადი მოღრუბულობა დღის მანძილზე. რაც შეეხება მესტიას, აქაც ნალექი და 7 გრადუსი ფოთში. 18 გრადუსი დაფიქსირდება და წვიმიანი ამინდიგელით აქაც. ბათუმში მზე გამოანათებს, შიგადაშიგ და 18 გრადუსამდე გატეხება ჰაერი. ოზურგეთში 19 გრადუსი უნდა დაფიქსირდეს. გადავინაცვლოთ ქუთაისში, სადაც შედარებით მაღალია ტემპერატურა 20 გრადუსი. ამბროლაურში იწვიმებს, 15 გრადუსი სითბო არის დღეისთვის მოსალოდნელი. ახალციხეშიც წვიმს. წავედით უკვე ბორჯომისკენ, სადაც 11 გრადუსი უნდა დაფიქსირდეს დღის მანძილზე. ბაკურიამშიც იწვიმებს, 7 გრადუსი არის ნავარაუდები, რაც შეეხება გორს, აქ 15 გრადუსი უნდა დაფიქსირდეს, ცხინვალში 13 გრადუსი, სტეფანწმინდაში 4 გრადუსი სითბო. გადავინაცვლეთ უკვე მაღალმთიან რეგიონში, გუდაურში თოვს მეგობრებო დღეს 0 გრადუსიო, როგორც გვეუბნებიან სინოპტიკოსები, თელავში 14 გრადუსი სითბო, რუსთავში 16. რაც შეეხება ჩვენს დედაქალაქს, უმეტესად ღრუბლიანი ამინდთან ერთად 15 გრადუსი იქნება. ესეთი ნისლიანი, ჯერჯერობით მოწყენილი, მაგრამ უკვე გაღვიძებული და გათელებული კი ჩვენი დედაქალაქი დღის მანძილზე არ იქნება დაბალი ტემპერატურა 15 გრადუსი. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ თბილ დღესთან ასოცირდება. გინდათ გაგახაროთ? და ნახოთ აბა. რამდენიმე დღეში 20 გრადუსით დაფიქსირდება. Ha ha ha.